Arasamtvorobo organizatsiam sazogadoeba da bankebi Pinka bankis klientebistvis treningi gamarta. Shekhvedra mtsire da sashualo biznesis tsarmomadgelebtan gorshi shedga. Shekhvedris mizans mtsire da sashualo biznesis tsarmomadgelebistvis sakutari shemosavlebis effektura dagegma da byudzhetis shedgena tsarmoadgenda. Ფინანსების მართვა, ბიუჯეტის დაგეგმა, საბანკო პროდუქტები და მათი ეფექტურად გამოყენება, გაცვლითი კურსის გავლენა ბიზნესზე, ონლაინ სესხები და აგრო დაზღვევა. ეს იმთემების ჩამონათვალია, რომლებზეც მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს შეხვედრაზე ესაუბრნენ. ტრენინგი გორში, არასამთავრობო ორგანიზაციამ, საზოგადოება და ბანკები, ფინკა ბანკის კლიენტებისთვის გამართა. გიორგი კეპულაძის განცხადებით, აღნიშნული ტრენინგი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საკუთარი შემოსავლების დაგეგმასა და ბიუჯეტის შედგენაში დაეხმარება. გორი არის მეექვსე ქალაქი საქართველოში, სადაც ჩვენ ვატარებთ ტრენინგს ფინკა ბანკის კლიენტი მეწარმეებისთვის. მსგავსი ტრენინგები ძირითადად დისკუსიის ხასიათის ჩვენ უსმენთ ასევე მცირე მეწარმეებს, ვაცნობთ ჩვენს ხელთ არსებულ ინფორმაციას საბანკო პროდუქტების შესახებ და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ტრენინგის შემდეგ მეწარმეებს ექნებათ მეტი ინფორმაცია იმისთვის, რომ ვთქვათ, უფრო უკეთესად იმუშაონ და უფრო მეტი ადამიანის დასაქმ. ფინკა ბანკის გორის სერვის ცენტრის მენეჯერის განცხადებით, ფინკა ბანკისთვის მნიშვნელოვანია მათი კლიენტების ინფორმირებულობა ფინანსების სწრაფად და მიზნობრივად გამოყენების კუთხით. ზალ ჯღარკავას თქმით, პროექტის ფარგლებში 6 შეხვედრა გაიმართა, ასევე გადამზადდა 150-მდე მეწარმე და გაუმჯობესდა მათი მხრიდან ბიზნეს გადაწყვეტილებების მიღების პროცესი. ტრენინგის შემდეგ მათ ნათლად დაინახეს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ბიზნესის სწორად დაგეგმვა, ბიუჯეტირება, რამდენად მნიშვნელოვანია საბანკო ურთიერთობები, რამდენად მნიშვნელოვანია სესხის მიზნობრივად დახარჯვა. ფიქრობ, დღეის შემდეგ ჩვენი თითოეული ჩვენთაგანი კლიენტის სესხის მიზნობრიობა, მათი ბიზნესის განვითარება უკეთესობისკენ წავალ და უფრო ეფექტური და მომგებიანი ბიზნესი ექნება. წარმატებას უსურვებ ყველა ჩვენს კლიენტს. დაახლოებით 3 წელიწადია ვსარგებლო ფინკა ბანკის მომსახურეობით და ძალიან კმაყოფილი ვარ მათი მომსახურეობით. რა შეეხება დღევანდელ ტრენინგს, ვფიქრობ, იყო მრავლის მომცველი საინტერესო და ეს ტრენინგი დამეხმარება ჩემი მომავალი ბიზნესის უკეთ წარმართვაში. პროექტს ფინანსური განათლება მცირე ბიზნესის განვითარებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება ბანკების, ფინკა ბანკთან და გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან თანამშრომლობით ახორციელებდა.